მოგესალმებით ბატონო სულხან. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ. ჩვენი სტუმარი პირველ რიგში გილოცავთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელად არჩევას და წარმატებები მინდა გისურვოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის სახელით. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს და ასევე მინდა წარმატება უსურვოთ ვაჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ რა თქმა უნდა მოუთმენლად ველოდებით მოვლენების განვითარებას ვაკვირდებით და საინტერესოა თქვენი ესე თქვა წინასწარი პროგნოზები, რა შეიძლება და კონკრეტულად რა ითვალისწინებს ცვლილებები კანონში მაუწყებლის შესახებ. კი ბატონო, ეს კანონი პროექტი თავისი არსით შეიძლება გავყოთ ორ ნაწილად. ერთი, რაზეც ახლა თქვენ უკვე ისაუბრეთ, რეკლამასთან დაკავშირებული საკითხები, თუმცა ამ კანონ პროექტში პრობლემა მხოლოდ რეკლამას არ უკავშირდება, მინდა გითხრათ, განსაკუთრებით ეს ეხება კომერციულ რეკლამას. აქ პრობლემები ბევრად უფრო მეტია, მათ შორის იმ ტიპის ცვლილებები, რომელიც სამართლებრივად საზოგადოებრივი მაუწყებელზე შექმნის იმის საფრთხეს, რომ გარკვეული ტიპის კორუფციული გარიგებების შესაძლებლობა გაჩნდეს. მოდით მივყვეთ ახლა რამდენიმე ის მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამ ცვლილებებს ახლავს თან და თითოეული მათგანი რა პრობლემას შეუქმნის ზოგადად იმ საჯარო ფინანსების ხარჯვას, რომლებსაც ჩვენ ვაფინანსებთ საზოგადოებრივი მაუწყებლობა. დავიწყოთ საინტერესოა და გიშმენთ ყურადღებით. კი ბატონო, დავიწყოთ შესყიდვების ნაწილით. ჩვენ ცვლილებებით გვთავაზობენ, რომ სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობიდან გამოვიდეს იმ კატეგორიის შესყიდვები, რომელიც უკავშირდება მაგალითად დოკუმენტური ფილმების შესყიდვას, ან სხვა, ვთქვათ, გადაცემების, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თეორიულად შეიძლება ვთქვათ, რომ თუ ჩვენ ამ შეხედულებაში გავყვებით საზოგადოებრივ მაუწყებელს, ჩდება კითხვა: სად შევხვდებით ჩვენ პრობლემას? პრობლემას ხვდებით უკვე შემოთავაზებულ კანონ პროექტში. და ხვდებით იმიტომ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელს ისე სულ სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობის გარეთ გაიტანოს გარკვეული კატეგორიის შესყიდვები, რომ პრაქტიკულად აღარ რჩება რაიმე სახის რეგულაცია, აღარ გავრცელდება მასზე სახელმწიფო შესყიდვების კანონი. არ ვიცით, ვინ შეარჩევს და როგორ მიიღებს გადაწყვეტილებებს, რა სტანდარტი იქნება გამოყენებული, ვინ დაადგენს ამას სამეურვეო საბჭოს გენერალური დირექტორი. ცხადია, როდესაც ასეთი გარკვეული მოცემულობა გვაქვს ჩვენ და მხოლოდ გასვლას ითხოვ საზოგადოებრივი მაუწყებელი არსებული რეგულაციიდა, ბუნებრივია, რომ ის კორუფციულ რისკებს შეიცავს. მეორე საკითხი არის, ძალიან ბევრ საუბრობენ იმის შესახებ, რომ ცვლილებები არ არის დასაბუთებული და ამ ცვლილებების შესახებ, ასე თქვა, წინასწარი კვლევა არსებობს და არ არსებობს ასეთი შორსმჭრეტელი გეგმები, რა შეცვლის კონკრეტულად. თქვენ რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას? ხადია, ჯერ ერთი დასაბუთებული არ არის, ამაში მე ვეთანხმები. ამ იდეის ავტორებს უფრო მეტსაც გეტყვით, თუ წაიკითხავთ და ნახავთ განმარტებით ბარათს, რომელიც ამ კანონ პროექტს ახლავს, ის ვერანაირი კრიტიკას ვერ უძლებს, ძალიან ბევრ მუხთან მიმართება შემოთავაზებულ ცვლილებებთან დაკავშირებით, ეს არის აბსოლუტურად აცდენილი ერთმანეთს. მეორე საკითხი, რადგან ახლა მე ვსაუბრობდი, არის სტარტაპებთან დაკავშირებული თემა. არავინ არ იცის, რატომ უნდა აფინანსოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა სტარტაპები დღეს, მაშინ როდესაც რეალურად საზოგადოებრივ მაუწყებელში არის არაერთი გამოწვევა, არაერთი პრობლემა, რომელიც ნომერი პირველი გადაჭრის, ვთქვათ, საკითხია და არა ეს, ვთქვათ, ეს სტარტაპები. ამასთან როგორ მოხდება, ვთქვათ, სტარტაპებისთვის თანხმდებლობის განსაზღვრა ბიუჯეტში, რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს მიმართული სტარტაპებზე, ვინ იქნება პასუხისგებელი, რა პრინციპით მოხდება შერჩევა? ეს საკითხები ყველა არის ღია. შესაბამისად, შესყიდვებიც და სტარტაპებიც არის ძალიან მაღალი, ძალიან დიდი რისკის შემცველი, რომ გარკვეული ისეთი გარიგებები გაფორმდეს საზოგადოებრივი მაუწყებლის შიგნით და სხვა იურიდიულ პირებთან გარეთ, რომ ეს რეალურად სამართლებრივად კონდეს წინააღმდეგობა. სულხან, საინტერესოა, ჩვენ ახლა საუბრობთ სხვადასხვა თემაზე, მაგრამ ყველაზე დიდი ხმაური მოყვა რეკლამის შესახებ ცვლილებას და ალბათ საინტერესო იქნება უფრო რეკლამის თვალსაზრისით ვისაუბროთ, უფრო დიახ. კი, ეხლა რა შეიძლება რეკლამას? ეს რეკლამაც უნდა გავყოთ ორ ნაწილად, რომელიც ერთი ეხება კომერციული რეკლამის ნაწილს და მეორე სოციალური რეკლამის ნაწილს. ჩვენ თუ ამ ცვლილებებს მივიღებთ პრაქტიკაში და სოციალური რეკლამის ნაწილში გავათანაბრებთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ველოდებულებას ეთერში განთავსებასთან დაკავშირებით და კომერციული რეკლამების, ეს იქნება არასწორი მიდგომა, ვინაიდან ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელს ყოველწლიურად ვაფინანსებთ სახელმწიფო ბიუჯეტიდან სპეციალური ფორმულის საფუძველზე. ერთიანში და პროდუქტის დის პირობებში საზოგადოებრივი მაუწყებლის დაფინანსება ყოველთვის არის დადი. მაგალითად, რომ ვითხრათ, მომავალ წელს საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯამური ბიუჯეტი 53 მილიონი გამოდის დაახლოებით. ეს ციფრი კომერციული სარეკლამო ბაზრის 9%-ზე მეტს შეადგენს მთლიანობაში. ამ პირობებში, შესაძლოა საზოგადოებრივი მაუწყებელი სურს კომერციული რეკლამის დროის გაზდა, რა თქმა უნდა, ეს არ არის მისაღები. გარდა ამისა, აქ არ არის უბრალოდ რეკლამის დროის გაზდაზე, აქ არის სხვა პრობლემები და გამოწვევებიც, რომელიც უკავშირდება ასევე სპონსორობას. აი, საინტერესოა, რა ვითარებაა ეხა ამ დღეს მოქმედი კანონის
დროს და რა შეიძლება შეიცვალოს მედია ბაზარზე ზოგადად და აი კერძო კომპანიებზეც რო ვისაუბროთ, რა შეიძლება მათ შეეცვალოთ ამ კანონის მიღების შემთხვევაში? ორი მოსმენით, როგორც ვიცით, უკვე ეს კანონი გავლილია პარლამენტში. და ამ ორ მოსმენაზეც მინდა ვთქვა, რა შეიძლება იყოს გამოსავალი, როგორ შეიძლება რომ ამ ჩიხიდან ჩვენ ახლა გამოვიდეთ. ის რომ დღეს არსებობს გარკვეული რეგულაციები, თქვენ ინტერაქტივში როგორც გავიგე, გაქვთ კითხვა საზოგადოებრივი მაუწყებელზე, უნდა იყოს თუ არა კომერციული რეკლამა? ჩემი პასუხია დღეს უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელზე კომერციული რეკლამა, მაგრამ აქ შემოდის კითხვა დროის რა მოცულობით. ეს არის ეგა საინტერესო, რა ფორმით და რა მოცულობით უნდა იყოს? დიახ, დიახ, დროის რა მოცულობით ერთი და მეორე დროის რომელ მონაკვეთში. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებელს აქვს უფლება რეკლამის განთავსებისა კომერციული და ამას ადგენს მაუწყებლობის შესახებ კანონი როდის და რა მოცულობით. პრაქტიკულად თუ ეს ცვლილებები იქნება მიღებული, ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ეს აორმაგებს არსებულ საეთერო დროს კომერციულ რეკლამასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, თუ საზოგადოებრივი მაუწყებელს ექნება სპორტული არხი, მაგალითად იქ შეზღუდვა არ ექნება და ნებისმიერ დროს, მათ შორის პრაიმ ტაიმში, საღამოს 6 საათიდან თქვა ღამის 12 საათამდე, მაგალითად, მას უფლება ექნება რომ ეს რეკლამა განათავოს. აქ მარტო რეკლამაზე არ არის ხადია საუბარი, აქ არის ასევე ცალკე მუხლი, რომელიც ეხება სპონსორობას და მსგავს ტიპის საკითხებს. როგორც რეკლამა, ისმის კითხვა, შეიძლება თუ არა სპონსორობის საშუალებით გადაცემის შინაარზე მოახდინონ გავლენა, რაც როგორც ვთქვით, ეწინააღმდეგება მოუწყებლის მთავარ კანონს, რომ იყოს ის. კი ბატონო, ეხლა რა შეეხება ამ სპონსორობასთან დაკავშირებულ საკითხებს? მართალია, კანონ პროექტში არის მითითება თუ რა ტიპის გადაცემების ან რეპორტაჟების სპონსორობაზე შეიძლება იყოს საუბარი. ეს არ შეეხება თქვა პოლიტიკურ ток-შოუს, ეს არ შეეხება საინფორმაციოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ალბათ გასართობ გადაცემებზე უნდა იგულისხმებოდეს. თუნდაც, მაგრამ თუ კი თქვენთან მოდის ვინმე და არის სპონსორი და პირობითად თქვა რომ ის იხდის მილიონს ამ კონკრეტული თქვა გადაცემის ან მეგაშოუს მოსამზადებლად, ბუნებრივია თუ კი დღის წესრიგში დადგება რაღაც ისეთი შემთხვევა, რომელთანაც ეს კომპანია არის დაკავშირებული, აქ შედება დილემა, როგორ გააშუქებს საზოგადოებრივი მაუწყებელი ეთერში ამ კონკრეტულ შემთხვევას. ამიტომ კანონის მიზანი საზოგადოებრივი მაუწყებლის დაკავშირების არის არა მარტო ის, რომ მაუწყებელი დაცული იყოს პოლიტიკური გავლენისაგან, არამედ მიზანს წარმოადგენს ასევე კომერციული გავლენისაგან საზოგადოებრივი მაუწყებლის დაცვაც. პოლიტიკური გავლენისაგან საზოგადოებრივი მაუწყებელი დაცლილია თუ არა, ამის გაგება გაცილებით იოლია და ამაზე ბევრად უფრო იოლია საუბარი. უფრო დიდ რისკებს შეიცავს შეფარული ფორმით, მათ შორის სპონსორობასთან დაკავშირებული შემთხვევებიდან გამომდინარე, კომერციული ზეგავლენა რო არ მოხდეს საზოგადოებრივ მაუწყებლებზე. კომერციულ რეკლამას რო დაუბრუნდეთ, ისევ ერთ წუთით ამას დავასრულებ თუ შეიძლება. საზოგადოებრივ მაუწყებელზე კომერციული რეკლამისათვის დროის გაზრდა, ეს ნიშნავს, რომ ვიღაცას უნდა წაართვას ეს დრო საზოგადოებრივ მაუწყებელმა. ამ დროს პირველ რიგში ის წაართვას რეგიონულ მაუწყებლებს, რომელსაც ყველაზე ნაკლები დრო აქვს ასეთ შემთხვევაში და პერსპექტივაში ასევე გააჩნია, როგორ გაყიდის ამ დროს საზოგადოებრივ მაუწყებელი, შეიძლება მან წაართვას დიდ ნაციონალურ ტელევიზიებსაც ქვეყნის მასშტაბით. დიახ, სულხან, როგორც ვთქვით, გავრცელდა უკვე კერძო ტელეარხების მიმართვა პარლამენტისადმი. გარდა ამ მიზეზისა, რომელიც თქვენ დაასახელეთ, კიდევ რა შეიძლება იყოს მათი მთავარი არგუმენტი ამ ცვლილებების წინააღმდეგ? კი ბატონო, კერძო მაუწყებლები ყველაზე ხშირად აქცენტს აკეთებენ სწორედ სარეკლამო ბაზართან დაკავშირებულ საკითხებზე. ჩვენ ვიცით, რომ სარეკლამო ბაზარი საქართველოში არ არის მზარდი, პირიქით ის მცირდება. ჩვენ ვიცით ისიც, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჯამური ბიუჯეტი, როდესაც ვლაპარაკობთ, რომ 53 მილიონს მიუახლოვდება 2018 წლის ბიუჯეტში, ეს დაახლოებით ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის საბიუჯეტო დაფინანსების დაფინანსება არის დაახლოებით 50%-ზე მეტი მთელი სარეკლამო კომერციული სარეკლამო ბაზრისა საქართველოში და ამ პირობებში დამატებით სარეკლამო მიზნებისათვის კომერციულ რეკლამასთან დაკავშირებით დროის გაზრდა, რა თქმა უნდა, არის მიუღებელი. მე აბსოლუტურად მეტმის ის წუხილი, რომელსაც გამოთვალენ კერძო მაუწყებლები, თუმცა ძალიან ნათლად მინდა თქვა ისიც, რომ ამ კანონ პროექტის პრობლემა არ უკავშირდება მხოლოდ კომერციულ რეკლამას. სულხან, საინტერესოა ასევე ევროპის მაუწყებელთა კავშირის შეფასება, ჩვენ როგორც ვიცით და ეს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტში ეკაბესელიამ თქვა, რომ მათი შეფასება საკმაოდ დადებითი იყო, რაც მათ გაეგზავნათ და ასევე თქვენი კომენტარიც გავცედა, სადაც თქვენ ამბობთ, რომ მათთან გაგზავნილი იყო მხოლოდ და მხოლოდ 3 მუხლი და ეს ყველაფერი იყო კონტექსტიდან ამოგლეჯილი და შესაბამისად არ შეიძლება მათ კონდეთ სრული სურათი. აი თქვენი აზრით, რატომ გასა ევროპის მაუწყებელთა ასოციაციამ დადებითი შეფასება, თუ მაგალითად მათ არ კონდათ სრული ვერსია მიწოდებული და ასევე საინტერესოა რა არ გაუგზავნა საქართველოს მხარემ ევროპის მაუწყებელს? მოდი დავიწყოთ საუბარი იმითი, რომ როდესაც მე ამ ინფორმაციას ვავრცელებდი, საუბრობ ამ შემთხვევაში ევროპის მაუწყებელთა კავშირის
სათვის გაგზავნილ დოკუმენტზე. ეს იყო პირველი დოკუმენტი, რომელიც გაეგზავნა კანონ პროექტიდან ევროპის მაუწყებელთა კავშირს. მე ეს დოკუმენტები საზოგადოებრივი მაუწყებლიდან თავის დროზე მოვიპოვე და ამ დოკუმენტებზე მაქვს სრული ცნობა. ეს არის პირველი დოკუმენტი, რომელიც გაეგზავნა ევროპის მაუწყებელთა კავშირში. ამის შემდეგ მე როგორც ვთქვი, სხვა დოკუმენტიც იყო გაგზავნილი, მაგრამ ეს არც სრულის არსებითად მოსულია. არ თქვენი ინფორმაციით სრული ინფორმაცია არ იყო გაგზავნილი ევროპის. მე შეიძლება მაუწყებელ ევროპის მაუწყებელთა კავშირში სრული ინფორმაციაც იყო გაგზავნილი, მაგრამ მე იმის თქვამდე რომ მიუხედავად იმისა, რას ამბობს ევროპის მაუწყებელთა კავშირი, ეს არ არის გამოსავალი და ეს არ არის მთავარი არგუმენტი, რასაც უნდა ეყნებოდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი და თუ მომცემთ დროს ვიტყვი ძალიან ნათლად, რატომ. ჯერ ეს ერთი ევროპის მაუწყებელთა კავშირის საქმე არ არის კანონმდებლობის ექსპერტიზა, ცალსახად ამ კავშირს უფრო სხვა მიზნები ამოძრავებს, ეს ერთი. მეორე, ევროპის მაუწყებელთა კავშირი, როდესაც ამბობს, რომ დიახ, სადღაც შეიძლება რეკლამა გაიზარდოს, ეს არნიშნავს, რომ არსებული რეგულაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ცუდი. მე შემიძლია სხვა ორგანიზაციების მონაცემები მოვიყვანო, მაგალითად OECD, რომელიც ანტიკორუფციული მიმართულებით აქვეყნებს დასკვნებს და ის არაერთი წელია საქართველოს თავრობას ურჩევს, რომ სახელმწიფომ შეამცირდეს გამარტივებული შესყიდვების რაოდენობა ქვეყანაში. ამ დროს ჩვენ საერთოდ გავაქვს რაღაც კატეგორიის შესყიდვები მაუწყებლობასთან დაკავშირებით სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობისგან. გარტუნებთ, რომ თუ ჩვენ ამ კანონპროექტს მიიღებენ და ამ დოკუმენტაციას მივაწვდით ამ პრობლემურ მუხლებთან დაკავშირებით OECD-ს, OECD იტყვის უკვე, რომ ეს კორუფციული რისკების შემცველია. მეორე საკითხი არის, რომ როგორ დაისვა დღის წეს რიგში ევროპის მაუწყებელთა კავშირის წინაშე საკითხი. ევროპის მაუწყებელთა კავშირს თუ კითხავდნენ, რომ შეიძლება თუ არა გავზარდოთ რეკლამა, მაგალითად შეიძლება თუ არა შესყიდვების განსხვავებული ფორმა იყოს გამოყენებული, ცხადია ის იტყოდა, დიახ, შეიძლება იყოს გამოყენებული. საინტერესო, ჩვენ ახლა საუბრობთ ევროპის დავასრულებთ, შეიძლება აქ მთავარი არის ქვეყანაში არსებული სიტუაცია და კონტექსტი. როდესაც ვიცით პოლარიზებული მედია გარემო, როდესაც ვიცით რა მდგომარეობაში უწევთ რეგიონულ მაუწყებლებს, როდესაც ვიცით რა გამოწვევებია ქვეყნის წინაშე, ამ დროს საუბარი იმაზე, რომ ევროპის მაუწყებელთა კავშირმა მისცა დადებითი დასკვნა. აი ზუსტად ეგ უნდა მეკითხა ბატონ სუხან. ჩვენ ვიცით, რომ ევროპის მაუწყებლების პოზიციაც ვიცით, არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიციაც ვიცით, კერძო ტელევიზიების პოზიციაც ვიცით, მაგრამ ისიც კარგად ვიცით, რომ ამ ყველაფრის მიმღები და ამ ყველაფრის გადამწყვეტი არის საქართველოს პარლამენტი. თუ თქვათ, საქართველოს პარლამენტმა არ გაითვალისწინა არც ერთი რჩევა არასამთავრობო ორგანიზაციების, კერძო ტელევიზიების და დაამტკიცა ეს ცვლილებები. აი მაშინ რა ხდება? მაშინ რა უნდა გააკეთოს სხვა იმ დანარჩენ ადამიანებმა, ვინც ეწინააღმდეგება? გება ამ ყველაფერს. როგორც ვიცით, ორი მოსმენით გაიარა და უკვე ეს იმის ნიშანია, რომ დამტკიცდება პარლამენტში. აქ არის ორი საკითხი. ისევ პირველი ეს ეხება, რა შეუძლია პარლამენტს. პარლამენტი თუ გაითვალისწინებს სამოქალაქო სექტორის კერძო მაუწყებლების მოწოდებას და არ დაუჭერს საბოლოოდ ამ კანონპროექტს მხარს, გამოსავალი მდგომარეობს იმაში, რომ პარლამენტმა მესამე მოსმენიდან დადგენილება მიიღოს და საკითხი დააბრუნოს მეორე მოსმენაზე. ასეთ შემთხვევაში შეიძლება შინაარსობრივ ცვლილებებზე საუბარი კონკრეტულ მუხლებში, რომელიც დღეს მეორე ორი მოსმენით არის მიღებული. ეს არის ერთი გამოსავალი. მეორე გამოსავალი არის ის, რომ თუკი პარლამენტი მაინც დაუჭერს ამ კანონპროექტს მესამე მოსმენითაც ხარ, შემდგომში ეს დოკუმენტი გადაეგზავნება საქართველოს პრეზიდენტს. პრეზიდენტი შეუძლია მოტივირებული შენიშნებით დაუბრუნოს პარლამენტს ეს დოკუმენტი. ასეთ შემთხვევაში უკვე საჭიროა პარლამენტის ის შემადგენლობის, თუ კი არ გაიზიარებს პარლამენტი პრეზიდენტის შენიშნებს, ასეთ შემთხვევაში საჭიროა ის შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა. ეს ნიშნავს მინიმუმ 75-76 ხმას გააჭირა რამდენ დეპუტატი ყავს ჩვენ ამ წუთში ის შემადგენლობით პარლამენტში. თუ 150 დეპუტატია, მაშინ საჭიროა მინიმუმ 76 ხმა. თუკი ამ ვთქვათ 76 ხმას პარლამენტი მოაგროვებს და პრეზიდენტის მიერ გამოყენებული იქნება ვეტო მანამდე, ასეთ შემთხვევაში კანონპროექტი იქცევა კანონად და ის შევა ძალაში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ საკანონმდებლო ცვლილებებში არის რიგი ნორმები, რომელიც თავისი შინაარსით არის არაკონსტიტუციური ჩემი გადასახედიდან და ჩვენ მათ შორის განვიხილავთ ამ შესაძლებლობასაც, რომ თუკი ეს კანონპროექტი იქცევა კანონად, დაიწყოთ მუშაობა კონსტიტუციურ საარჩევნზე. გასაგები, ანუ აპირებთ, თუ ეს ყველაფერი კანონად იქცა, თქვენ აპირებთ საკონსტიტუციო სასამართლოში ამ ყველაფრის გასაჩვირებას, როგორც მინდა. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება ამ პროცესში. ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია თუ დიპლომატიური წარმომადგენლობები, ვინც დაინტერესებულია საქართველოში მედიის თავისუფლებით და განსაკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებლის როლიდან და ასე ვთქვათ ფუნქციებიდან გამომდინარე, ჩვენ მზადვართ, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია მივაწვდოთ, საქმეს გაგვიკეთებია და კიდე გავაგრძელებთ ამას მომავალში, მათ შორის გამოვიყენებთ ყველა იმ სამართლებრივი მექანიზმს და გზას, რომელიც შეიძლება არსებობდეს საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის და ზოგადად სტატუსის გადასარჩენად. მინდა გითხრათ, რომ ეს ცვლილებები თავისი არც ეცნამდებოდა საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას, ერთი, და მეორე, საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტს სურს ისე
მიიღოს დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რომ მასზე შემცირდეს კანონმდებლობით განსაზღვრული კონტროლი. ერთ საკითხი მინდა გითხრათ, ასევე ძალიან საინტერესო, ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებელი არის თქვა თბილისში, რომელიც არსებობს საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი და არის აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი. ეს ცვლილებები ისევე ეხება აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელს, როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელს თბილისში. სამწუხაროდ ამ პროცესში არ ყოფილა ჩართული კანონპროექტის მომზადების დროს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი და როდესაც საუბრობენ პროცესის გამჭვირვალობაზე, ღიაობაზე, რომ ყველა დაინტერესებული მხარე იყო ჩართული, ეს არის ტყუილი და ამის დადასტურება არის ის, რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელს გაგზავნილი ჰქონდა პარლამენტში წერილი, სადაც ის საუბრობდა, რომ მზად იყო ჩართული იყო ნებისმიერი საკითხის განხილვაში, რომელიც მედიასთან იყო დაკავშირებული და ნორმალურ სიტუაციაში დიახ საზოგადოებრივი მაუწყებლის, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელიც უნდა ყოფილიყო ამ პროცესის მონაწილე. ასე რომ რეალურად არავინ არ ეკითხება ამ სიტუაციაში აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელს რა პოზიცია აქვს და საუბრობს მხოლოდ მენეჯმენტი თბილისის საზოგადოებრივი მაუწყებლის. უფრო მეტიც, საუბარია აღმასრულებელი საბჭოს განცხადებებზე, რომელიც არ არის წარმომადგენლობითი ორგანო საზოგადოებრივი მაუწყებელში და თუკი საზოგადოებრივი მაუწყებელი ავრცელებს რაიმე განცხადებას, ეს უნდა იყოს ერთობლივად მენეჯმენტის და სამეურვეო საბჭოს განცხადება და არა ზოგადად აღმასრულებელი საბჭოს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სულხან სავაძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი.